ეხლა ვნახავთ ამ პროგრამას, რომლის დახმარებითაც შეიძლება სხვადასხვა კითხვარების თუ კროსვორდების შექმნა. ვნახავთ კონკრეტულად ამ ტიპის დავლებას, სადაც ხდება გამოტოვებული სიტყვის ჩასმა და ასევე ვნახავთ როგორ შეიძლება კროსვორდის შექმნა. ამ პროგრამით კიდე სხვა ტიპის დავლებების შექმნა შეიძლება. ამ ლინკს ვიდეოს აღწერაში ქვემოთ დავდებ, შეგიძლიათ მე ნახოთ. ასევე ვიდეოს აღწერაში დავდებ ამ საიტის ლინკს, ხო? საიდანაც შეგიძლიათ მე აქედან შეხვიდეთ და გადმოტვიროთ ეს პროგრამა. აი ამ ლინკზე არის საინსტალაციო ფაილი. ასევე აქ არის დამხმარე მასალები. თუმცა უცხო ენაზე არის, მაგრამ მათ შორის არის ერთ-ერთი რუსულ ენაზე. აი ეს ამ ლინკზე გადახვალთ და აქედანაც შეგიძლიათ ნახოთ, ხო? კარგით. მოდით გავხსნათ ეს პროგრამა. და პირველი ვნახოთ ეს გამოტოვებული სიტყვების დავალება როგორ იქნება. ჩავსვათ ტექსტი. აქ არის რამდენიმე გზა, როგორ შეიძლება მოვნიშნოთ სიტყვა რომ გამოვტოვოთ ის. შეგვიძლია მოვნიშნოთ სიტყვას და მერე ვაჭერთ ამ relax gap და ამ გაიხსნება პატარა ფანჯრა, სადაც გვიჩვენებს, რომ ეს არის პირველი გამოტოვებული სიტყვა. გვიჩვენებს ამ სიტყვას და აქ სადაც წერია clue, შეგვიძლია დავწეროთ მინიშნება. ასევე შეგვიძლია დავწეროთ ალტერნატიული story პასუხები 3 ან მეტი, რამდენიც გვინდა. ამ შემთხვევაში დავწეროთ როგორც არის, ხო? და ვაჭერთ OK-ს. უცხედავთ სიტყვა გაკეთდა და ამით ხვდებით, რომ ეს სიტყვა იქნება გამოტოვებული. ჩვენ შეგვიძლია მოვნიშნოთ ეს და თქვა თუ აღარ გვინდა იყოს გამოტოვებული, ვაჭერთ აქ delete gap. და ჩვეულებრივად ეს სიტყვა ისევ გამოვშტებით. ასევე შეიძლება ავტომატურად რამდენიმე სიტყვა ერთდროულად გამოვტოვოთ. ამისთვის ვაჭერთ აქ auto gap და აქ წერთ მე რამდენი სიტყვა იყოს გამოტოვებული. თქვა თუ დავწერთ 3-ანს, ყოველი მესამე სიტყვა იქნება გამოტოვებული. ხო? და აქედან შეგვიძლია ერთბაშად ყველა გამოტოვებული სიტყვა წავშალოთ და იქნება ესე ჩვეული ტექსტი, ხო? ერთხელაც გამოვტოვოთ, თქვა ყოველი მეხუთე. და აქედან შეგვიძლია ვნახოთ ყველა გამოტოვებული სიტყვა, ხო? მე-9, მე-10, მე-8 და ასე შემდეგ. და ცალკეულ სიტყვას შეგვიძლია მივუწეროთ მინიშნება, როგორც თქვით, და ალტერნატიული story პასუხი. როცა მორჩებით დავალების შექმნას, ის უნდა შეინახოთ როგორც HTML ფაილი. ამისთვის შეგვიძლია დააჭიროთ აქ ან ფაილიდან დააჭიროთ. შემდეგ ირჩევთ საქაღალდეს, სადაც გინდათ რომ შეინახოთ და უთითებთ სახელს. სასურველია სათაური ლათინური ასოებით დაწეროთ, რა არ იყოს პრობლემა. და თვითონ დავალებაში შეგიძლიათ დაწეროთ ქართული ასოებით. და ფორმატი უნდა იყოს HTML. და ვაჭერთ relax save. აქ ჩვენ გვაქვს არჩევანი, ვნახოთ როგორია ჩვენი დავალება. და გვიჩვენებს ჩვენს დავალებას, ხო? რეაქცია წურადღება, რომ ეს გაიხსნა ბრაუზერში, თუმცა ეს არის ინტერნეტში. აი, მისამართში წერია ჩვენი კომპიუტერიდან, თუ რომელი საქაღალდიდან გახსნა ეს კონკრეტული ფაილი, რასაც ეს სახელი დავარქვა. ანუ როგორც ვთქვით, შეგიძლიათ ამ პროგრამით შექმნათ დავალებები, რომელსაც ინტერნეტის გარეშე გამოიყენებთ. დავუბრუნდეთ დავალების რედაქტორს. ან ჩვენ ვნახეთ, როგორ შეიძლება ამის ექსპორტირება როგორც HTML ფაილი, რომ შეგვიძლიოს გამოყენება ამ დავალების. ასევე შეიძლება ამ დავალების პროექტის სახით შენახვა. აქედან ვაჭერთ save. და ამ პროექტს ესე თუ შევინახოთ, მე შეგვიძლია დავუბრუნდეთ და ისევ გავაკეთოთ ცვლილებები მარტივად, ხო? და აქ რო დააკვირდით, აქ ფორმატი აღარ არის HTML, არის სხვა ფორმატი, უკეთოთ ამ დავალების ფორმატია, ხო? და ვაჭერთ relax save. ახლა ვნახოთ, როგორ შეგვიძლია დავალების ღილაკები გავხადოთ ქართულენოვანი, ვაჭერთ აქ. და აქ რაც ტექსტი წერია, ხო? შეგვიძლია თარგმნოთ და დაწეროთ ქართულად. ინსტრუქცია. ასევე ტექსტი, როცა ტექსტი, რომელსაც აჩვენებს, როდესაც სწორად უპასუხებს და ასე შემდეგ სხვადასხვა ინფორმაცია, რომელსაც მოსწავლე ხედავს ამ დავალებაში მუშაობის დროს. ჩვენ გვქონდა შეცვლილი 1-2 ღილაკი, ეს არის შემოწმება,
check answer ამის ნაცვლად ჩავსვით შემოწმება და კიდე სხვა. დიბატონო. ეს იყო გამოტოვებული სიტყვის ჩასმა. ახლა ვნახოთ crossword-ი. ამისთვის ვუშვებთ ამას, gcross. აქ შეგვიძლია შევქმნათ დავალება ცალკეული სიტყვისთვის, ხო? თქვათ არის შინაურ ცხოველებს. ყოველ უჯრედში წერთ ცალკეულ ასოს. და შემდეგ ვაჭერთ პირველ ასოს და ვაჭერთ ამ გასაღებს. ათა დავწეროთ კითხვა. ვაჭერთ ოკეის. და შევინახოთ. ეს შეიძლება უფრო სწრაფად გაკეთდეს და ამისთვის შევდივართ აქ. ვაჭერთ ეს. და აქ შეგვიძლია ჩავწეროთ ის სიტყვები, რომელიც გვინდა რომ იყოს ჩვენს crossword-ში. და გაითვალისწინეთ ეს ცალკეული სიტყვა უნდა იყოს ახალ ხაზზე. და ასე შემდეგ. როცა ჩამოვწერთ ყველა სიტყვას, მე ვაჭერ სამ ღილაკს, make the grid. და პროგრამამ ავტომატურად დაალაგა ეს სიტყვები crossword-ის სახით. ეხლა უნდა ცალკეულ სიტყვას მივუწეროთ კითხვა. აქ გვიჩვენებს კითხვებს სიტყვებს, რომლებიც არის ჰორიზონტალურად, აქ რომელიც არის ვერტიკალურად, ხო? და ახაც პირობითად ყველგან ჩავწეროთ ეს კითხვა. მონიშნავთ სიტყვას, ჩავწერთ კითხვას და ვაჭერთ ოკეის. ოკეი. და ახაც როგორც წინა დავალებაში, ვაჭერთ ამ ღილაკს ან ფაილიდან ვქნით HTML ფაილს. ჩავწეროთ სახელი. და ვნახოთ როგორია ჩვენი crossword-ი. ისევ გახსნა ბრაუზერში და დავაჭერთ ერთიანს. აქ გამოჩნდება კითხვა. აქ ჩატეთ პასუხს და ვაჭერთ enter-ს, ხო? ეს დავალებაც შეგვიძლია შევინახოთ როგორც პროექტი, იმისთვის რომ შემდეგ ისევ მიუბრუნდეთ რა ცვლილებები შევიტანოთ და ახლიდან შევქმნათ HTML ფაილი. კი ბატონო. ამ პროგრამას კიდე ბევრი ფუნქცია აქვს, ჩვენ ალბათ კიდე რამდენიმე ვიდეოს გავაკეთებთ. და ჯერჯერობით სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისთვის.